გამარჯობა. ჩვენ ვიყოფებით ლაიფციგში. ეს არის ძალიან საინტერესო ქუჩა და ჩემი მეგობარი, ბავშვობის 7 წლის უნახავი ძმაკაცი ლაშა და გიორგი ქარკაშაძე ამეხმარებიან, რომ გავიგოთ რა არის ეს ადგილი, რატო არის საინტერესო და ზოგადად ითვლება, რომ ლაიფციგი არის რა თქმა ერთგვარად ბერლინის ანალოგია რა უკვე, ანუ ასე ვთქვათ, ბერლინის ეწევა თუნდაც კულტურად, თუნდაც არტისტულად, აი სხვადასხვა მიმართულებებით. აი ჯერ ამოდი ამ ადგილიდან დავისყოთ და მე თვითონ ლაიფციგზეც რო გითხრა შენი აზრი და შენ უკვე 7 წელი აქ ცხოვრობ და როგორი არის შენი ლაიფციგიდან. ჯერ ამ ადგილზე გითხარი აქ რატო არის ამდენი გრაფიტი და რითი არის ეს ადგილი გამორჩეული. ანუ ეს ადგილი არის ერთ-ერთი ადგილი ლაიფციგში, სადაც გრაფიტის ხატვა, ანუ ლეგალური არის რა. ანუ ამ მიზეზით შეიკრიბა ბევრი ხატრები, ანუ სამხატვრო შემსწავლე სტუდენტები და გადაწყვიტეს, რომ ეს ქუჩა მოეხატათ, ანუ სხვადასხვა რაღაცებით რა. ანუ რატო? იმიტომ რომ ლაიფციგი არის საერთოდ ცნობილი ბევრი გრაფიტის მხატვარიც რა. და ანუ ყველა ცდილობს არსებობს სამი დაჯგუფება დაახლოებით, ანუ დიდი დაჯგუფებები, რომლებიც ერთმანეთს ებრძვიან, ანუ შეჯიბრი არ შემიმდინარეობს. ეხლა ვინ უფრო დიდ გრაფიტს დახატავს რა, ანუ არსებობდა იყო ეგეთი ფაქტები, როცა მთელი პოსტის შენობა მარტო 300 იყო რა და როგორც ვთვისი ერთ ღამეში მოხდა ეს. ხორა ან ქალაქმა გადაწყვიტა, რომ ხალხისთვის მიეცა, სტუდენტებს მიეცა საშუალება, რომ გამოსულიყვნენ და თავიანთი ნიჭი თუ კრეატიულობა, რაც როგორაც ვია, ამ ადგილზე გამოეტანათ რა. ანუ მეორე კითხვა რა იყო? ხო, შენთვის, შენ 7 წელია ცხოვრობ, შენთვის რასთან, რა ემოციას ან ხوარი, რომ მაგალითად სხვადასხვა ქალაქი ასოცირდება სხვადასხვა ემოციებთან, შენთვის რა ემოციასთან ასოცირდება აქაურობა და რითი არის გამორჩეული, აი თუნდაც ბერლინისგან რითი არის განსხვავებული ან სხვა ქალაქებისგან? ანუ დაახლოებით 2011 წლიდან ვარ ლაიფციგში რა. ნუ მაგრამ სხვაგან ცხოვრობდი და მე 2012-ში გამოვედი რა ლაიფციგში. გიორგი შენამდე იყო აქ როგორ? გიორგი შენამდე. ანუ გამარჯობა შენი. რატო გამოვედი და რატო ცხოვრობ ლაიფციგში რა? მე ქალაქში ვიყავ გერმანიაში. არა, აი ბერლინშიც ვიყავი რამოდენიმე ჯერ. მაგრამ უბრალოდ რაღაც შეგზემო მქონდა, რომ ბერლინში როგორც გამოვიდოდი, აი ძალიან ქაოსური იყო სიტუაცია რა. აი ძალიან ბევრი ხალხი, ძალიან ბევრი კულტურა და ძალიან ბევრი აი ქაოსი რა. აი არ ჭირდება რომ დაგეკმო რა. უბრალოდ შეიძლება გახვიდე გარეთ და ბერლინში გააფრთხო ყველაფერი რა. და ლაიფციგში ისეთ სიტუაცია იყო, რომ 10 წლის წინ დაიწყო ეს ყველაფერი რა. ლაიფციგში 10 წლის წინ დაიწყო ეს ყველაფერი რა. ანუ რაც ქვია დაიწყო რა, ან ბელიში რაც არსებობდა 20 წლის და 30 წლის, რაც დაიწყო ბელიში, ის იყო ზუსტად ლაიფციგში რა. ანუ პირველად გამოვიდნენ სტუდენტები, დაიწყეს ჰაუს პროექტების გაკეთება, ან ჰაუს პროექტ რაც ნიშნავს, ანუ იყიდი 20 ადამიანი შეკრება სულს ერთად, იყიდი სახს და ანუ ერთმა ელექტროობა, ეს მეორემ დურგალია, მესამე რაღაც, ეს ანუ ერთობლივად აშენებენ ასეთ ცხოვრება. მეხუთე ფანდურს უკრავს და ასე შეხვდებით ერთმანეთს. ასე და ანუ გაჩნდა უმზონცლადენ, ან რასიშას უმზონცლადენ, ანუ ფრი მარკეტი. ანუ შენ შეიძლება მიხვიდე, ტანსაცმელი აიღო ჩოლებოთ და შენ თუ რამე ტანსაცმელი გაქვს, რომელიც აღარ გერგება, შეიძლება დაადო. ანუ კაცო ტიპის პროცესია რა. ნუ ახა თქვენზეც გითხარი, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ნუ საქართველოსიც მუსიკოსები იყავით და ახაც თქვენი პროექტი გაქვთ, ეგეც საინტერესო არის და ფიქრობ, რომ საინტერესო აქ უფრო ფანდურს მივაჩვიეთ. ფიქრობ, რომ აი ლაშა მე უფრო მედოლე არის, მე ფანდური უფრო მიყვარს. არა, ფიქრობ, რომ ვაყურებლისთვის საინტერესო იქნება თქვენ რას აკეთებთ აქ და აი რამდენად არის იმის შესაძლებლობა ახალგაზრდისთვის, რომ თავისი თვით რეალიზება, ანუ მოახდინოს აქ, თქვა წავდეს მსმენელი, გააკეთოს მუსიკა და იყოს საინტერესო აქაური პუბლიკისთვის, ეგ რამდენად შეძლებს?
გაგაძელი თქვენ მე ვიცი რომ რაღაც ვიდეოები ლაივები ნახი მაგ და ვიცი რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი არის ამ სუბკულტურაში და ამ მიმართულებით არის უფრო დაინტერესება ანუ როგორ სიტუაცია როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და ეხა რა ეტაპზე არ თქვენი ისა მე ძალიან საინტერესო იქნება რომ ამიტომ მე შევითავს ოპერატორის ფუნქცია და ორივე მომიყვეთ ეგ ამბავ როგორ დაიწყო ანუ საქართველოში არის სიტუაცია რომ ათუ აკეთებ მუსიკას აკეთებ ქართულ ხალხურ მუსიკას ან ესტრადაში რაღაც პოპ მუსიკას აკეთებ ლელატურჟინას უსმენ და საბუთალო რაღაც ეგეთი მუსიკი და ტელევიზიაში ხარ და ეგეთი მუსიკით ფულს შოულობ ხო ან უკრავ შენს მუსიკას რაც გვასება ხო და კავერებს უკრავ და ბარში გიხდიან ფულს რა ან ეგეთი პონტია აქ როგორც ჩამოვედი ან ისეთ სიტუაცია იყო რომ ოკეი რა შეგვიძლია ხარ როგორ გავაკეთოთ შეგვიძლია ის რომ რაც მინდა ის გავაკეთოთ ვაშინ რა ან რასაც მინდა ის გააკეთოთ ფერა კაი სერიოზულად რო თქვა გიორგი მე ვიცი რომ ანუ მე თუ საბურავები არ დავბერე ისე ვერ დავკასა კაი და ეს დაგასო უკვე შემომიჩთა ამ ბოლოდროს და მე უფრო მუსიკაში უფრო გებულობ ხანდას რომ გასა კაი ერთი რაღაცა მითხარი ხა სერიოზულად რამდენად არის აქ პროდუქტიული ანუ რამდენად შეიძლება თქვა იცხოვრო როგორც მუსიკოსმა რამდენად ანაზღაურებადი საწო არასავით ხატრო რთული არის რა იცხოვრო მუსიკოსად ზოგადად ყველგან არ აქვს შენ რომელ ქვეყანაში ხარ ან თუ აკეთებ mainstream-ს, მაშინ გაქვს ფული. თუ არ აკეთებ mainstream-ს, მაშინ გაქვს ცოტა პუბლიკა და არანაირი ფული. ან გააჩნია რა გინდა ცხოვრებაში, ხო? და ჩვენ გვინდა უბრალოდ იმპროვიზაცია და არანაირი ჩარჩოები. მე პირადად ან ჩემთვის ეგრეა, ჩარჩოები არ მინდა. თქვენ პროექტს მე ვიცი რომ ადრეს ხო რაღაცა ერქვა, ეხა ქვია დიდი ქალაქი, ხო? დიდი ქალაქი და მეორე პროექტს მარტო ჩვენ რო ვართ twin effect. აჰა twin rato albat მიხვდება ყველა. ან მე უფრო სხვა twin-იერი ადამიანები ხარ. და ლაფუცი ცხანახან კარგი არის ისე როგორც ვთქვით რა, ან მუსიკა შეეშვი იღლაფუცე ორი კვირა და მიეტანე მე ინსტრუმენტს და უფრო ახალი იდეები მოდის. გიორგი კარგაშაძე. და რა მითხარით იცი? სათესლე ან ამხნობა წინდოდა ამასნიათ, მაგრამ და თუ იმედია და კაი ერთი რაღაცა რაზეც ო კაი აი რა ეი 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 აი რა ეჭედია ბალაგა სამხნე სადგისი მინდა ძალიან კაი ახლა ერთი რაღაცა მითხარი რამდენად არი აი მე რაც ვიცი ახლა მე დიდი ხანი არა ვარ თქვენსავით თქვა აქ ევროპაში ნუ ადრე კი ვიყავი რამდენიმე ხნით მაგრამ ამბობენ რომ ლაიფციგს აქვს პერსპექტივა რომ ბერლინს ნუ თუ არ გაასწრებს დაეციოს მაინც თხლაობაში და და აი მოშოთ ძაანი მინა ვიდეო არის არაფერი არის ძაანი არა კაია იუმორი უხდება ყველაფერს მე არ შემიძლია სერიოზულად ადამიანი ხო ანუ რამდენად არის მე ვარ და არ შემიძლია სერიოზულად არტისტი ხო, ანუ რამდენად არის? რამდენად არის შესაძლებელი რომ მოხდეს აი კულტურულად და სტუდენტების მიმართ, აი ყველა მიმართულებით რომ თუნდაც საკლუბო მიმართულებით, იმიტომ რომ ერთგვარი მექა არის ბერჰაინი, სხვადასხვა კლუბები, იქ ტრეზორი, ვოთერგეიტი, ასე შემდეგ, ბევრი არის. არ დავდივარ კლუბში. არა, მე სხვა რაღაცას ვკითხულობ, ნახე, რა. რამდენად აქ პერსპექტივა? გაჩნია როგორ ხლაფორტო. თუ ფარტხალო, მაშინ გამოვარ. არა, მართლა ხუმრობის გარეშე, მართლა რა, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც აკაურები ამ შემთხვევაში? კაური ხო რა მე დედამიწიდან ვარ ძმაო ბრატ და ვიბაზურთ კიდე თუ გინდა მარა ან ზოგადად ანუ სოციალური მდგომარეობა აქ ხალხის და ფსიქოლოგიური მდგომარეობა არის ძალიან კარგი ხანდახ ანუ ხანდახან ეხა საქართველოსთან შედარებით ლაპარაკობ ხო ზოგადად ეხა ამ ხო და ან თუ შენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა კარგია, მაშინ შეგიძლია ბევრი ახალი იდეები შენ თავში შემოუშვა და თუ შენ დასტრესილი ხარ, ბევრი რაღაცეებისგან და თუ შენ თავსაც ისტრესავ, იმით რომ სულ იმას ამბობ რომ დასტრესილი ვარ და საქართველოში უმეტესობა ეგრე არის, ახალი იდეები ვერ მოდის თავში. ან მოდის, მარა ისევ მიდის. დამნიშნულოვანი რაღაცა თქვი, მაგრამ მე გკითხეთ რომ რამდენად დაეწევა ლაიფციგი ბერლინს. არა, შეჯიბრზე არა. არავინ არ ეჯიბრებს. რატო უნდა იყო ევროპელი? რატო გინდა საქართველოს ყველა ევროპელი ან ამერიკელი რო იყო და რატო გინდა რომ მიბაძოთ? ყველა რატო არა ხარ შენ? არ ვიცნობ მე ამას, არ ვარ ხარ ეგ რაღაც.
ოკეი. აი, მოკითხვა მითხარი. კითხვა არ ამდენად შეიძლება, რომ ლაიფციგი დაეწიოს ბერლინს, აი, სხვადასხვა მიმართულებებით. არ ვიცი, დაახლოებით 5 წელიწად, ან 6 წელიწად ჭირდება, რომ ინდონელი მივიდეს როგორც ბერლინი, რა. ანუ რას ნიშნავს ინდონელი? გენტრიფიკაცია არის ყველაზე დიდი პრობლემა ლაიფციგში, ხა ამ წუთში, რა. ანუ რას ნიშნავს გენტრიფიკაცია? ინვესტორები მოდიან, ყიდულობენ სახლებს და ელოდებიან, ანუ იმობილიენ ბიზნესი ქვია, რა. ანუ და ელოდებიან, როდის გამოჩნდება შემდეგი ინვესტორი, რა, რომ გაყიდონ პირდაპირ ინვესტორზე. ანუ იმ დროის განმავლობაში, როცა სახლი იყიდა ინვესტორმა და ელოდება, რომ მეორე ინვესტორი მოვიდეს და იყიდოს, ხო? ანუ ეს სახლი არის დალუქული, ანუ არავის არ შეუძლია რომ შევიდეს. მაგრამ არსებობს ალტერნატიული ხალხი, რომელიც პირდაპირ ტეხავენ კარებს, შედიან ბეზეცუნგი ქვია რა, ეგეთ ბეზეცის ჰაუს. ანუ იკავებენ ადგილს და ამბობენ, ოკეი, ჩვენია ეს სახლი და რამოდენიმე დღის განმავლობაში, ანუ რამოდენიმე დღის შემდეგ შეუძლიათ, ანუ ოფიციალურად რომ მაგათ ეკუთვნის რა სახლი. შეუძლიათ გაარემონტონ და იცხოვრონ რა. ანუ ესეთი არის წესი და რიგით ეგრე ხდება, მაგრამ რთული არის, აი რთულდება ყველაფერი, იმიტომ რომ მოდიან რაღაც ესეთი ხალხი, რომლებიც ძვირიან რესტორანს ხსნიან მაგალითად, ან მანამდე იყო როგორ რაღაც შეხვა ლუდიგინა, ხო? აი აიღებ ერთ ლუდს რა. რამდენი უნდა გადაიხადო? რამდენსაც კიდე იმდენს გადაიხადო? რამდენი ფულიც კიდე იმდენს გადაიხადო? შენ ხო იცი რა რა აღირს ეს ერთი ლუდი სუპერმარკეტში, ხო? თუ მინდა სუპერმარკეტის ფასს გადაიხადე, ან თუ მინდა ცოტა მეც გადაიხადე, რომ შეუწყო ამ ადგილს ხელს, რომ გადაარჩეს და რეალიზება გაუკეთოს. პროგრესია ადვილად თვალში საცემი არის რა, იმიტომ რომ მაინც მოძრაობა უფრო მეტია, ვიდრე თქვათ ირგვლივ, აი მაგალითად რეზიდენტში ან ირგვლივ მდებარე სხვა ქალაქებთან შედარებით, აქ უფრო მეტია, იმიტომ რომ სტუდენტები უფრო მეტია, ახალგაზრდული თქვათ მოძრაობები უფრო მეტია და მეც მგონია პრინციპში, რომ ერთგვარი სტუდენტური მექა არის აქაურობა, როგორც არტისტებისთვის, ისე თქვათ სხვა, თუნდაც არა არტისტებისთვის, სამედიცინო სფეროში მოღვაწე სტუდენტები ასე შემდეგ, ანუ სტუდენტების ზოგადად. და ბოლოს, ხო, ბოლოს რო ვთქვათ, ანუ შენთვის, აი როგორც უკვე 7 წელია თქვათ წამოსული ხარ, ნუ ემიგრანტი შეიძლება ვთქვათ, შენთვის ამ 7 წელიწადში რაც საქართველოსა წამოხვედე, პირადად რა შეიცვალა, ან რა იპოვე აქ? და რატო მოგეხმარა, ან რაში არ მოგეხმარა აქაურობა შენ პირადი გამოცდილებით? ან ჩემი თავი იპოვე მეთქო, რო თქვა შეიძლება ცოტა გადამეტებული არის, მაგრამ ან დაახლოებით ეგეთი სიტუაცია იყო რა. ანუ პირველი რაც ვიგრძენი აქ რო ჩამოვედი იყო ის, რომ არავინ არ მაჩერდა ქუჩაში და არ მეკითხებოდა რატომ აქ გძელით, მან რატომ აქ საყურე. აი ეგეთი სისულელეებზე აღარ მქონდა უკვე პრობლემა რა. ან ეგ იმას ნიშნავს, რომ ის პროტესტის გზნობა რაც საქართველოში მქონდა იმ ხალხის მიმართ, რომლებმაც ტრადიციები გააფუჭეს და რაღაც სისულელეებში შეიყვანეს, როცა ქართველ მეფესაც კი საყურე ქონდა და გრძელით და ვიღაცა მოდის 21 საუკუნეში და მეკითხება რატომ აქ ძელით და საყურე, ხო? აი ცოტა კომიკური. ეგეთ პრიმიტიულ რაღაცებზე აღარ მქონდა საფიქრალი რა. ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ დაიწყე ელექტრონული მუსიკის გაკეთება, დაიწყე საუნდ ინსტალაციების გაკეთება, დაიწყე შუქის ინსტალაციების გაკეთება. ან უფრო მეტი იდეები მომივიდა. აბა როგორი იდეები, იცი? აი პროტესტიდან რო არ მომდინარეობს, არამედ იქიდან მომდინარეობს, რომ წეში გახვალ რა, აი ჩიტებს მომუსწრე რაღაც. რასაც ფიქრობ? შენ რასაც ფიქრობ? აი მე რასაც ფიქრობ? მე რაც მინდა რა გამეკეთები და ის შეძელი რომ გამეკეთებინა. ну тели цხოვრების განმავლობაში არ ვაპირებ აქ დარჩენას, იმიტომ რომ გერმანია არ არის ჩემთვის ის ქვეყანა, სადაც ახლა თელი ცხოვრება გავატარები და ოქროს გორაკები არ არის რა, კიდე ყველაზე როგორია საქართველოსში. უბრალოდ გერმანია მის საშუალება მომცა, რომ გამთავისუფლებულიყავი რა და ჩემი იდეები უფრო უკეთესად რეალიზება გამეკეთები რა ჩემი იდეები. ანუ ევროპაში თავისუფლება არის, თავისუფლება ნიშნავს ევროპას. ანუ ევროპაშიც არსებობს პრობლემები, ძალიან ბევრი პრობლემები არსებობს, მაგრამ უბრალოდ საქართველოსთან მოვიდა რა, გეტოში ვარ გაზრდილი პროსტა და ამათ რო უსმენ ამათ პრობლემებს, ხო? მე მეცინება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა პრობლემები არის ძალიან ბევრი რა და შეიძლება პრობლემები არ გამოილიოს, ხო, დედამიწაზე, მაგრამ რაღაცაზე უნდა იყოს ადამიანი, რაღაც პუნქტზე უნდა მიხვიდე და თქვა რომ ოკეი, კმაყოფილი, მადლობა რომ ეს შევძელი, მადლობა რომ ელექტრონული მუსიკის გაკეთება შევძელი, მადლობა რომ ბენდი მყავს, რომელსაც დიდი ქალაქი ქვია და ლაიფციგში მოღვაწეობს, მადლობა რომ პირველი ალბომი ჩავწერე, აი მადლობა ყველაფრისთვის, აი მე მაგალითად კმაყოფილი ვარ და მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან კარგია რომ შევძელით ამდენხნიანი განშორების შემდეგ ერთმანეთის ნახვა, ძალიან საინტერესო გავატარეთ 48 საათი ლაიფციგში, ძალიან საინტერესო ქალაქი არის და რა ვიცი, მისთან ყოფილი მომისვიდა, მისთან ყოფილი არ ხართ, გირჩევთ რომ ჩამოხვიდეთ და მოინახულოთ აქაურობა. აბა არა, საქართველოს ყველაფერს ჯობია. აი თუ არ თქვა ყველაზე კაი.